ნორა კვიციანი პოლიტპატიმრის სტატუსს ითხოვს ემზარ კვიციანის და რომელმაც ციხეში 6 წელზე მეტი გაატარა მოთხოვნით პარლამენტს მიმართავს. ნორა კვიციანთან ერთად სამართლებრივი სტატუსის განსაზღვრას ითხოვს ჟურნალისტი ზაზა დავითაიაც. ყოფილმა პატიმრებმა საქართველოს პარლამენტის დადგენილებაში, რომელიც პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულთა სტატუსს ადგენს, იმ ნაწილის ამოღება გააპროტესტეს, რომელიც მათთვის სტატუსის განსაზღვრას უზრუნველყოფდა. ყოფილი პატიმრების პოზიციას იზიარებს ირაკლი ბათიაშვილი და ცოტნე გამსახურდია. არასამთავრობო ორგანიზაციები პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული პირებისთვის, რომლებმაც სასჯელი უკვე მოიხადეს პარლამენტში მიერ რეგულაციების შემუშავებაში, შემუშავების აუცილებლობაზე საუბრობს. ერთ-ერთი მამილოსანი ყოფილი გათავისუფლებული, ანუ მაია თოპურია. მე ჩემი სიმართლე საპარაკო მიხვდებოდა, ნახდა რა ველოდებოდი და რატო იყო ეს ნუ არ ვიცი, კითხვაზე პასუხი გვინდა. რატო იყო ეს მუხლი ამოღებული და რატო არ დადგენება შატვა შეიტანეს და რატო არ დამკისდა ეს მუხლი? ამის კითხვაზე პასუხი გვინდა ჩვენ ყველა პოლიტპატიმას, რომელიც დავჭით ახლა ამ სტატუსის გარეშე. ჯერ მათ უნდა განესაზღვროთ სტატუსი ისევე როგორც პოლიტპატიმრებს, მათაც უნდა განესაზღვროთ ყოფილი პოლიტპატიმრის სტატუსი. და მას შემდეგ, როდესაც განესაზღვრება მათი სტატუსი, რომ ისინი ნამდვილად არიან ყოფილი პოლიტპატიმრები, ამის შემდგომ შეუძლია უკვე პარლამენტმა მიიღოს გარკვეული რეგულაციები. და მხოლოდ იმიტომ არ მოხდნენ პოლიტპატიმართა სიაში, რომ პარლამენტის მიერ დადგენილების მიღების მომენტში ისინი იყვნენ გათავისუფლებულები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ მათი უფლებები არის ნამდვილად დარღვეული და პარლამენტმა უნდა შეიმუშაოს მექანიზმი, მოაქციოს საკანონმდებლო ჩარჩოებში.